ჩვენ ბევრჯერ გიამბეთ, რომ ბაიდენის ადმინისტრაცია $10 მილიარდ აგზავნის უკრაინაში, მაგრამ კონკრეტულად რას ვაფინანსებთ? ჩვენ ვიცით, რომ ვართ რუსეთთან ომის მდგომარეობაში, მიუხედავად იმისა, რომ ამისთვის ხმა არ მიგვიცია, მაგრამ არ ვიცით თუ სად წავა ეს ფული. Creative Discretion Medias დამფუძნებელი და მთავარი რედაქტორი, ასევე სპეცრაზმის ყოფილი პილოტი ტოდ გუდი გვერდდება დღეს, რაც პასუხი გასცეს ამ ძალიან მარტივ შეკითხვას. მისტერ გუდ, მადლობა რომ მოხვედით, $10 მილიარდი მიდის უკრაინაში, თქვენი აზრით, რაზე დაიხარჯება ეს ფული? მადლობა რომ მომიწვიეთ, დასაწყისში რამდენიმე სიტყვა მინდა ვთქვა უკრაინელ ხალხზე. ისინი ყველაზე თბილი ხალხია მსოფლიოში. ისინი დამეხმარნენ ქვეყნიდან გამოსვლაში რუსების ინტერვენციის დროს, როდესაც ჩიხში აღმოჩნდით იქ მოლდოვას საზღვრის მეორე მხრიდან. და მინდა რაღაც ვთქვა რუსეთის შესახებ. მათ გაასამართლებენ მთელი მათი ისტორიის განმავლობაში იმ ქმედებებისთვის, რაც ჩაიდინეს. ჩვენ ყველას კრიტიკული დამოკიდებულება გვქონდა მათი ქმედებების გამო უკრაინაში, მაგრამ უკრაინის მთელი მთავრობა კორუმპირებულია. ესაა სახელმწიფო, რომელიც სოროსის მიერაა დაპყრობილი. მათ აქვთ NGO რეჟიმი, რომლის პირობებშიც რამდენიმე წლის წინ ჩატარებული კვლევებით ამ NGO-ებში შემავალი ფულის 50% იხარჯება ხელისუფლების უმაღლესი ეშელონის მიერ. 40 მილიარდის დიდი ნაწილი, როგორც ჩვენ გვითხრეს, მიდის ამერიკულ კორუფციებში, რომლებსაც ხელისუფლების ეს ჯგუფი აჭმევს. ასე რომ გამოჩნდება მართლაც მივა თუ არა ეს ფული უკრაინის ჰუმანიტარულ და სამხედრო დახმარებამდე. ყოფილი პრეზიდენტი პოროშენკო, რომელიც ძალიან მეგობრობდა ბაიდენთან და მუშაობდა ტრამპის წინ